Randomime dris în marneul și mdebare cu abis obiecte, criticul și usa bam obisgamu sa arma o procese și ucere. Rogort sursa tiserul sa agent și ați hadebe inspectire bisa sa ahmoșin derum, marneul și mdebare sa ca babe și horci și nehui satan do pirobebi uzunul opiliari. Ravitare ba, sursatis uvneblobis mimartulebi, ჩვენს regionul și tema ze uprofțlat, cronici și echitrops, sursatis eronul sa agentos, cu emocartlis regionalul sa martulos uprosi, mirangula liparteliani upashebs. Mogă să albăbit, ba, nu mirangula, pe rolul și mai adlobas că este studia și mă pizane bistuis. Mogă să albăbit, mi-e să albăbit, că este lema orobils. Concretul la drapi, robebis hararse, bobis camo mohta, agrișul obiecte bistuis, sa ar mă procesi și cereba. Agrișul pactul de cauciu, uite, mogă să ne vedem, gasul am cuirași. Საწარმო პროცესი შეჩერებული იქნა ორ ობიექტზე, სადაც დარღვეული იყო ზოგადი სანიტარული ჰიგიენური ნორმები. Ერთ-ერთი იყო საქაბაბე, მეორე ობიექტი გახდა ხორცის რეალიზაცია, რომელსაც შეუჩერდა საწარმო პროცესი, დაჯარიმებული იქნა 1000 ლარით გამოსწორებამდე იმ შენიშვნების, რომელიც გაცემული იქნა ჩვენს მიერ. Tia, როგორც ცნობილი გახდა სააგენტოს ეს ინფორმაცია ერთ-ერთმა მოქალაქემ მიაწოდა, რის საფუძველზე მოხდა ეს ყველაფერი, ხომ არ ქონია ადგილი კონკრეტული პიროვნებების ინტოქსიკაციას? Სააგენტოს ინფორმაციის წყაროს ინსპექტორების გეგმიურის და არაგეგმიურის წარმოადგენს სხვადასხვა წყაროები. Ერთ-ერთთან დაკავშირებით იყო მოქალაქის მომართვა, მეორე ფაქტთან დაკავშირებით იყო ჩვენი არაგეგმიური ინსპექტირება, რომლის წყაროც ისევ სხვა არის, შემდეგ გვექნება მაგის საშუალება, თუ რა არის ეს წყარო. Da, am pactat dacă au și revit, ჩატარებული იქნა არა გეგმური ინსპექტირება, dar როგორც მოგახსენეთ, ორივე საწარმო შეუჩერდა საწარმო პროცესი. Tia, დაზარალებული მომხმარებლის შესახებ ხომ არ ფლობთ ინფორმაციას? დაზარალი მომხმარებელი, ამ შემთხვევაში, ამ ობიექტთან შემთხვევაში, დაზარალებული მომხმარებელი, როგორც ასეთი არ არის, ეს მომხმარებელი, ეს ჩვენი წყარო იყო სამართალდამცავი ორგანოების მომართვა. Ara gegmiuri inspektorebis chatarebis da amor shemtkhovastan dakavshirebit dazaralebuli rogotsats te arali zogadat qobis obyektebze ra intensivobit khortseleba kontroli da raketsdeba imisvis rom mokhmarebeli iqos upro datsuli me minda visargeblo tkveni eterit da zogadat chven samsakhvtan dakavshirebit oriode sitqit mosakhleobisatvis rom გასაგები იყოს თუ რა წარმოადგენს და რა სტრუქტურა არის ჩვენი სურსათის ეროვნული სააგენტო წარმოგიდგინოთ. Ეს არის სამსახური, რომელიც არის სამი დარგის, დიდი დარგის სინთეზი: სურსათის უნებლობის, ვეტერინარისა და მცენარეთა დაცვის. ჩვენ უკვე ამ წელიწადში ჩვენი სურსათის ეროვნული სააგენტო გადავიდა რეგიონალ მოწყობის წესზე. Ჩვენს რეგიონში ესეთი გვაქვს სიახლეები, შეიქმნა 6-კაციანი ინსპექტორების ჯგუფი, რომლებიც გარკვეული პერიოდულობით რეგიონში არსებულ ბიზნეს ოპერატორებზე ატარებენ ინსპექტირებას. Რა ვითარება იყო მანამდე არ არსებობდა მსგავსი ჯგუფები? Რამოდენიმე ეს ჯგუფი ინსპექტორების ჯგუფს რაც შეეხება არ არსებობდა, ეს შექმნილი არის რამოდენიმე თვე არის, თუ რაღაც 2-3 თვის შექმნილი არის. Am sami tu smandzize, gaketa, am jupis mir, talim birdam nișnolovani sakmevi, da zogada, sursete se ronuli sa agentos, mir horcel de voda, svada sva honice bebi regiunși, magram iz canapi roba, jupis șekna, im situația rom, adglize upro efect urida, upro artebuliaris, arsebulis, am sahuris mușoba. Tia, ძალიან მნიშვნელოვანია სასკოლო და სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებების კვების ბლოკების კონტროლი. Რა როგორ მუშაობთ ამ კუთხით? Ამ კუთხითაც, როგორც სხვა მიმართულებით ამ კუთხითაც მუშაობთ. დღესდღეობით ქვემო ქართლის რეგიონში ჩვენ შემოწმებული გვაქვს 42 სკოლა და 7 ბაღი. ეს პროცესი მიმდინარეობს და გრძელდება. Da, ეს რაოდენობა წლის ბოლომდე უფრო გაიზრდება და მომავალ წელს კიდე გაორმაგდება ან გასამაგდება. Და როგორია შედეგები? შედეგები არის დამაკმაყოფილებელი, იქ სადაც არ ექვემდებარება იმ კანონმდებლობას, ქვეყანაში მოქმედ ნორმატიულ კანონმდებლობას, ჩვენს მიერ არის სანქციები გატარებული, არის თავიდან ჩვენ შემოვიფარგლებოდით რეკომენდაციებით, მაგრამ წელს უკვე ამოქმედა ეს ადმინისტრაციული სამართალდამღოვის სანქციები, რაც ითვალისწინებს სხვადასხვა დარღვევებისთვის სხვადასხვა ჯარიმას. მოიცავით უკვე ყველა სკოლა და სააღწელო დასაწყებლად? Არა, ყველა სკოლა ვერ მოიცავით გამომდინარე დროიდან და პერიოდიდან, მაგრამ აუცილებლად ყველა სკოლა იქნება მოცული მომავალში და ყველა სკოლა იქნება ჩასმული გეგმურ ინსპექტორებაში. Დიახ, რა პროცედურას უნდა მიმართოს მომხმარებელმა იმ შემთხვევაში, თუ მსგავსი პრობლემის წინაშე დადგას?
Როგორ უნდა დაუკავშირდეთ ეს თქვენ სამსახურს და მეთოდოს იმ? მე შემიძლია მოგცეთ ჩვენი სამსახურის ვებ გვერდის მისამართი და ცხელი ხაზი, სადაც შეუძლია მომხმარებელმა მიიღოს სრული ინფორმაცია ჩვენი სამსახურის და სტრუქტურის შესახებ და ტელეფონით დაუკავშირდეს ჩვენი სამსახურის ცხელ ხაზს, რომელიც შემდეგაც ხდება მყისიერი რეაგირება სამსახურის თანამშრომლების მიერ. ეს ის არის ქალაქის ნომერი 91-91-67. Diah, da, sorat gușin. NFA ucatrava de web misamarti, aris NFA certeli go certeli G, sa de țară strulie informația ce înseamnă să hurișe să fie. Diah, sursa de serenul stă agent și gușin gana ca de strom, da, ca izar de sa hamzi pot da finanțeba, am cutrit. Rare este contuis prioritatului, ram mimartul e pe zeca de nețil de ba, da, ma debit finanțeba. Zogadat, როგორც ქვეყნისთვის, როგორც ყველა დარგისთვის, ჩვენი სამსახურისთვის პრიორიტეტული არის და ჩვენი კოდექსისთვისაც ადამიანის ჯანმრთელობის და სიცოცხლის დაცვა. აქედან გამომდინარე ეს დაფინანსება, ეს მხარდაჭერა, რაც მოდის ევროკავშირისგან და სხვა დონორი ორგანიზაციებიდან და ჩვენი სახელმწიფოდან და მთავრობისგან, გაიზარდა როგორც მატერიალურ-ტექნიკური ბაზა, ის როგორც ფინანსური, ისევე ადამიანური რესურსი და შესაბამისად გასამაგდან, გაოთხმაგდან ის ღონისძიებები, რასაც აქამდე ატარებდა სურსაც ეროვნული სააგენტო. მე შემიძლია ციფრებითაც დაგიდასტურო, თუ გვაქვს მაგის დრო და საშუალება, მე წარმოგიდგენთ ამ ციფრებსაც. დიახ, საინტერესო იქნება მაყურებლისთვის ეს სტატისტიკა ალბათ. Ჩვენ პირველად რეგიონში დავიწყეთ წელს ახალი თანამშრომლების დახმარებით ერთიანი ბაზის შექმნა, სადაც დარეგისტრირებული იქნება ყველა სურსათი წარმოებული ობიექტი. შესაბამისად, ეს არის პირველი ეტაპი, რის შემდეგ ჩვენ ვიწყეთ განხორციელებას მონიტორინგის, ინსპექტირების და ასე შემდეგ, ჩვენი კონტროლის მექანიზმების. აქედან გამომდინარე, თქვენთვის დღეს კი აღვნიშნეთ, რომ ორი ობიექტი იყო, რატომღაც რეზონანსი გამოიწვია ობიექტი, მაგრამ ჩვენ წელს 8 ობიექტს შეუჩერდა ქვემო ქართლის რეგიონში. საწარმოო პროცესი რა ობიექტი იქნა დაჯარიმებული და იმ პერიოდამდე სანამ გამოასწორებდნენ ჩვენ შენიშნებს. დაახლოებით 900 ობიექტამდე იქნა ჩვენს მე აღრიცხვაზე აყვანი და დისლოკაცია შეივსო და შეიქმნა ერთიანი ბაზა, სადაც შევიდა ყველა სურსათის წარმოებელი ობიექტი და შესაბამისად მომავალი წლიდან უკვე უფრო გაიზრდება ეს მასშტაბები. Სურსათის ნიმუშების აღების მხრივ მინდა კიდე მოგახსენოთ, თუ გასულ წელს იყო დაახლოებით 100-150 ნიმუში, წელს უკვე 200-300 ნიმუშამდე ავიდა სურსათის მთლიანად ნიმუშების აღება, რაც ისე კიდევ და კიდევ საბაბი არის იმ კონტროლის, გეგმიური და არაგეგმიური ინსპექტირებების და უფრო გაიზარდა, გახუთმაგდა. რა შეხება ჩვენს ქალაქს კონკრეტულად რუსთავში, თუ ყოფილი მსგავსი ფაქტები? Მსგავსი ფაქტები არის, კი იყო და ჯერჯერობით კიდევ იქნება. ვინაიდან მოსახლეობასაც არ აქვს ინფორმაცია ჩვენ სამსახურთან დაკავშირებით, მე მინდა რომ თქვენი ეთერის საშუალებით მიმართო ადგილობრივ მოსახლეობას. არც ერთი პროგრამა, არც ერთი პროექტი და არც ერთი სამსახური წარმატებული ვერ იქნება მოსახლეობის ხარდაჭერის გარეშე. მე უმორჩილესად თქო ჩვენს მოსახლეობას, რომ ითანამშრომლოს სურსათის ეროვნულ სააგენტოსთან. როგორი სიტუაცია და მდგომარეობა ამ დროისთვის ჩვენს რეგიონში? კონკრეტულად ქვემო ქართლის რეგიონში დღეს მდგომარეობით სურსათის უნებლობის მხრივ სიტუაცია არის დამაკმაყოფილებელი, თუმცა არის გარკვეული ხარვეზები, არის ის რიგი საკითხები, რომლებიც გადასაჭრელი არის და მომავალთვის კიდევ გასახორცელებელი არის. ამისთვის მე მინდა მიმართო მოსახლეობას თხოვნით, რომ წეგან აღნიშნე და გამეორდები, არც ერთი პროგრამა, არც ერთი პროექტი არ არის წარმატებული და ვერ იქნება განხორციელებული საზოგადოების მხრიდან მხარდაჭერის გარეშე. ამიტომ მე მინდა მიმართო ქვემო ქართლის მოსახლეობას, რომ მაქსიმალურად ჩაერთოს იმ პროცესებში, რასაც ქვია სურსათის უნებლობის ვეტერინარისა და მცენარეთა დაცვით მიმდინარე პროცესები, მხარი დაუჭირონ ჩვენს თანამშრომლებს და ჩვენს სპეციალისტებს აღნიშნული პროგრამების განხორციელებაში, გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენი რეგულირების და ფუნქციონირების სფერო არის ადამიანის სიცოცხლის და ჯანმრთელობის დაცვა. ჩვენ ამ კუთხით ძალიან ბევრი პროგრამა არის დაგეგმილი, ძალიან ბევრი საკეთილი დღეო საქმეები კეთდება და კიდევ ბევრი უნდა განხორციელდეს,
Da, mă minte, Hazi Gausa, Marto Chen, trebuie să mă uipar glebita, simțiri din gamul din Eteris, au niște sursate în dacă au și rebul, sa ghitreps. Sursate moița, stau și partul să vii, alien Didia, da. Mă minte, veterinariat Ciaurto, mă minte, fitosanitariat, vinai din Samsa Hurier, Samsa Midargi, sintezi, da, mă minte, Mosa Hleova, mi-a tot destul, mi-a tot informația rom, gasul țăsa, da, țălevan de țălsață, Samas, iată, sam de ore, Samos, da, iată, sta. Ahlovit, Suli, Pirutuis, там вакцинация мухта სხვადასხვა დაავადებებს. Ასევე მიმდინარეობს კონტროლი ფიტოსანიტარულ კონტროლს დაქვემდებარე ტვირთების. Მიმდინარეობს ასევე მიდის როგორც მოგახსენეთ ინსპექტორები სურსათის მხრივ ნიმუშების აღება და ეს პროცესები აუცილებლად მოსახლეობის მხრიდან ითხოვს აქტივობას, ხარდაჭერას და მე მთხოვ მოსახლეობას რომ ეს არ დაიშოროს და დაგვიდგენ გვერდში. Tiah, adgilobriv doneze tu ari sașoaleba nimușebis laboratoriului culevis? Adgilobriv doneze, s-a întors la Gergerovit laboratorii arar se vos, ce în regiune și avebul nimușebi migo ca calac tbilisi, s-a dat sari s-a credit debul laboratorii evide, s-a dat schdeba și s-a bami, s-a dat că când așa mocmedi standarde evide în camul din are, camul culevade și ne greagire, ca nu de lui spalnuși.